შეერთებული შტატების არაერთი რეკომენდაციის მიუხედავად ხელისუფლებამ უარი თქვა მასკერის დაკანონებაზე. ამის გამო კამპანია ეშენ გეხება სავალდებულო ტრანზისთან დაკავშირებით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში უკვე შეტანილია, თუ აქამდე არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები პარლამენტს საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებისთვის რამდენიმე საკანონმდებლო წინადადებით მიმართავდნენ. ახალ ინიციატივაში საუბარი მხოლოდ მაუწყებლისთვის სავალდებულო ტრანზიტზეა. სამოქალაქო საზოგადოება 30,000 ხელმოწერის შეგროვებას ერთ კვირაში დაიწყებს. Самокалако საზოგადოებასთან ერთად მართველ გუნდს მაუწყებლობის სავალდებულო ტრანზიტის დაკანონებას საქართველოს მოქალაქეებიც მოთხოვენ. Კამპანია ეშენ გეხებას ფარგლებში არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ. ინიციატივა პარლამენტში უკვე დაარეგისტრირეს. Ჩვენ ამოვარჩენთ ერთადერთი მუხლი მთელი ორი საკანონმდებლო წინადადებიდან, რომელიც 7 მაისს წარუდგინეთ პარლამენტს. ის იყო საკმაოდ მოცულობითი წინადადებები და რა თქმა უნდა უფრო მეტი მუხლისგან შედგებოდა, მაგრამ მივიჩნიეთ ამ ეტაპზე, რომ ყველაზე პრინციპული საკითხი ამ საკანონმდებლო წინადადებებს შორის გახლდათ მუხლი სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით. იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული მასკერი პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივად დარეგისტრირდეს, 30,000 ხელმოწერაა საჭირო, რომლის შეგროვებასაც კამპანია ეშენ გეხება დაახლოებით ერთ კვირაში დაიწყებს. მას შემდეგ, რაც საპარლამენტო ბიურო წინადადებას ოფიციალურად დაარეგისტრირებს. Ეს იქნება პრეცედენტი, როდესაც თავად მოსახლეობა მოითხოვს, რომ მას მიეცეს საშუალება უყუროს ყველა არხს. Самокалако საზოგადოების წარმომადგენლებმა ხელმოწერების შეგროვება მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც მართველმა გუნდმა ერთთვიანი ფიქრის შემდეგ უარი კამპანია ეშენ გეხებას ინიციატივათა პაკეტს და მათ შორის მაუწყებლობის სავალდებულო ტრანზიტს უთხრა. Მე ვფიქრობ, რომ დამატებითი ვალდებულებების წარმოქმნა ამ სფეროში საკაბელო მაუწყებლობების მიმართ არ იქნება სწორი. საკაბელო მაუწყებლებმა კონკურენტუნარიან გარემოში თავად უნდა გადაწყვიტონ, რომელი არხები რა ფორმით და როგორ გავრცელონ თავიანთ მაუწყებლობის საშუალებას. Ეგრეთ წოდებული მასკერის დანერგვის აუცილებლობაზე ამერიკის ელჩიც საუბრობს. მაუწყებლობის სავალდებულო ტრანზიტს ითხოვს 12 პოლიტიკური პარტიიდან 11. წინააღმდეგი მხოლოდ ნაციონალური მოძრაობაა.